Pedagogi, Ruin Shawadze, Shemoguirt de Bachla, Hulodan. Didi Madloba, Rohart, Chuentan Stumrad, Sarom Shido Bisapir Rodrich. Ძალიან მნიშვნელოვანია გეთანხმებით პირველი საიდან უნდა იწყებოდეს სწორი აზროვნება, სწორად განვითარება, სახელმწიფოებრივი აზროვნება არის მასწავლებელი და არის სკოლა. ისიც ცხადია თუ რა წნეხისა და სტრესის ქვეშ უწევს ხო ქართველ პედაგოგს მუშაობა, იმიტომ რომ რაღაცნაირად ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით ესეთი სურათია რომ არ ვიცით არის ის მასწავლებელმა სკოლაში გაკვეთილი ჩაატაროს თუ შემდეგ დაუშვათ პარტიის მუშაკს მოახსენოს და ასე შემდეგ არჩევნებზე რასაპირებს თუ ძალიან დიდი წნეხის ქვეშ ხართ ხო რა არის ახლა მთავარი სათქმელი პედაგოგების მოდით დავიწყოთ ამით საუბარი ძალიან მნიშვნელოვანია მასალებმა გავიაზროთ რომ ჩვენი ვალდებულება ამ შემდეგ გადაგება საკლასო ოთახებში კარგი გაკვეთილების ჩატარება ჩვენ როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეები უნდა ვიაზრებთ რომ წინ გველოდება ძალიან დიდი საფრთხე, ამიტომ ჩვენ ამ სამართლებრივ პროტესტს უნდა შევერთოთ და ჩვენი ხმაც უნდა წოდეს საზოგადოებაში. ზუსტად ამას ემსახურებოდა ეს პეტიციაც, რაც საშუალებას მოუწევს რომ საქართველოს მოსახლეობას გავაგებინოთ მასალოლების ხმა და ისმოდეს ჩვენი ხმა, ამიტომ რომ ჩვენი ბედი, მნიშვნელოვანი ბედი წდება ამ პროცესებში, ისტორიულად არასოდეს ყოფილვართ ასე ახლოს ევროპასთან და არ შეიძლება ვიღაც მავანის გადაწყვეტილებით ეს ისტორიული მოცემულობა ჩაიშალოს და ჩვენ ვერ გავხდეთ ევროპის დიდი ოჯახის წევრი. აი თქვენს პეტიციაში ასეთი რამ არის, ასეთი რამ წერია, რომ სრულად ვაცნობიერებთ ხელისუფლების წნეხი ზოგად საგამართლებლო სისტემაზე ძალიან დიდია და არც ერთ მართველ პარტიას არ მოსწონებია დამოუკიდებელი, ავტონომიური და ასე შემდეგ მასშტაბებელი. ახლაც წნეხი საკმაოდ დიდი იქნება, ხო? თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ახლა თქვენი ერთობა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ვინდა პირველი სწორედაც რომ მასშტაბებელია, ვინც სწორი აზრ უნდა და სწორი სამოქალაქო მოქალაქეობრივი ხედვა უნდა განგივითაროს. რამდენად მზად არის ამისთვის მასშტაბებელთა ერთობა? მე ვფიქრობ, რომ ის ისტორიული გამოცდილება, ზოგადად მოცემულობა, რაც აქამდე იყო საქართველოში, მეტწილად ის პრობლემები დაძლეულია, როცა მასშტაბებს, ნუ ყველა მასშტაბებელი უკვე აღარ არის ასე ვთქვათ შეშინებული მართველი გუნდის მიერ. ჩვენ და საბედნიეროდ არიან სისტემაში ძალიან ბევრი გაბედული მასშტაბებელი, რომლებიც იაზრებენ ამ პრობლემას და წნეხის მიუხედავად ისინი ხმამაღლა აფიქსირებენ თავიანთ პოზიციას. რა თქმა უნდა, არის ეცოლები და დაკვეული ფაქტებიც იყო ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც ჩვენს ასე ვთქვათ საზოგადო მასშტაბებელთა კორპუსში შეინიშნება ის განწყობა, რომ საფრთხე არის რეალური და მასშტაბებელი, მე ვფიქრობ, ეს პეტიციაც ასე ვთქვათ ერთგვარი ამის დამამტკიცებელი იქნება, რომ მასშტაბებელი საჯაროდ დააფიქსირებენ თავიანთ დასს და არ შევიშინდებიან ზეწოლებს, რომელიც შეიძლება განხორციელდეს და ალბათ ზოგადად ხორციელდება ზემოდგომი ორგანოების მხრიდან. მოდით რა შეეხება უშუალოდ ამ რუსული კანონის ხელახლა შემობრუნებას, აი ამ კანონზეც გვესაუბრეთ და იმ საფრთხეებზეც. ფაქტია, რომ საკმაოდ გააზრებული გაქვთ ის საფრთხეები, რაც შეიძლება კანონის თუ იმ შემთხვევაში თუ კანონი მიიღებს ძალას, მოუტანოს მან ჩვენს ქვეყანას. ყველა ვიაზრებთ ალბათ საქართველოში, რომ ეს კანონი არ ემსახურება იმ მესიჯს, რასაც სახელმწიფო, ასე ვთქვათ, მართველი გუნდი ცდილობს რომ საზოგადოებაში მესიჯი გაუშვას, რომ თითქოს რაღაცა არის ეს ერთგვარი ასე ვთქვათ შემოწმება და არასამთავრობო გამჭვირვალობის კანონი ეგრეთ წოდებული. ეს არ არის გამჭვირვალობის კანონი, უბრალოდ რაღაცა შეუცვალეს სათაური. იგივე პრინციპია, იგივე კონტექსტია, მიზანიც იგივეა. ამ კანონით არის, ასე ვთქვათ, ამ კანონის მიზანი არის მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს, კრიტიკულ მედიას, მათ შორის ინდივიდებს, რაღაც დააკანი ალიტი, გამოაცხადონ ის ხალხი სახელმწიფოს წრებად და საზოგადოებაში ამით დათესონ სიზღი და საზოგადოებაში შეულახონ არასამთავრობო ორგანიზაციას, კრიტიკულ მედიას და ინდივიდებს, რომელსაც ჭიდრო ურთიერთობა აქვთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, შეულახოთ მათ რეპუტაცია. აი ამას ემსახურება, რა თქმა უნდა, განათლების სექტორს ძალიან დიდად დააფავს, იმიტომ რომ ამ სექტორს წარმოადგენდა, ვიცი რამდენად
დიდი როლი აქვს საერთაშორისო ორგანიზაციების ხარდაჭერას განათლებაში და რა თქმა უნდა ადამიანები, რომლებიც აი ამ სტიგმის ასე ვთქვათ და იარლიყებს სტიგმას და იარლიყებს შეუშინდებიან, აღარ ითანამშრომლებენ საერთაშორისო ორგანიზაციებთან და შესაბამისად ეს ყველაფერი მინიმუმ ჩვენს განათლების ხარისხზე ძალიან უარყოფითად იმოქმედებს. გეთანხმებით, ხო, საკმაოდ რთულია ბატონ როლანდ, ასევე მინდა გითხრათ, აი რას ეტყოდით იმ პედაგოგებს, რომლებსაც მაგალითად ჯერჯერობით არ მოუკრებიათ გამბედაობა საკმაოდ ობიექტური მიზეზების გამო ხშირ შემთხვევაში? მე მოუწოდებ ჩვენს ყველა კოლეგას, ჩვენ არა მხოლოდ ვალდებული რომ ვიყოთ საკლასო ოთახებში, სკოლის მიერ ჩვენ გვაქვს ვალდებულება რომ გამოვიდეთ, აქტიურად ვიყოთ ჩართული ჩვენი ქვეყნის დემოკრატიის მშენებლობაში, ამიტომ ნამდვილად ეს ყველაფერი საგანგაშოა, გამოვიდეთ, შეუერთეთ ხალხის საზოგადოების სამართლიან პროტესტს და ჩვენი ხმას ისმოდეს ძალიან ხმამაღლა. იმიტომ რომ ჩვენ როცა ისტორია ამ ყველაფერს შეაფასებს, სწორად უნდა ვიყოთ იმ პოზიციაზე, რასაც სამართლიანობა ჰქვია. ჩვენ უნდა ვიყოთ ხალხთან ერთად. იმიტომ რომ ჩვენ არ გვაფინანსებს მასშტაბებს რომელიმე პარტია, რომელიმე მართველი გუნდი, ჩვენ გვაფინანსებს, ჩვენი ხელფასები არის საზოგადოების ერთიანი ბიუჯეტიდან და შესაბამისად ჩვენ უნდა ვემსახუროთ ხალხს. ხალხი ახლა არის სამართლიანობის მხარეს და ჩვენც უნდა ვიყოთ ხალხთან ერთად სამართლიანობის მხარეს. კი, ნამდვილად ასეა და თქვენ მაგალითი ხართ მომავალი თაობისა და მასწავლებელმა უნდა აჩვენოს სწორი ხედვა და უჩვენოს სწორი გზა. დიდი მადლობა ბატონო როლანდ, როლანდ ჩავაძეს უსმენდით, ის ხულოდან გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში, ის არის პედაგოგი, რომელსაც აქვს არაერთი წარმატების ჯილდო მიღებული, როგორც ერთ-ერთი საუკეთესო პედაგოგი.